მიუხედავად იმისა, რომ წლებია ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობს და მოღვაწეობს, უფროსი თაობისთვის მაინც კუკარაჩად დარჩება. ნოდარ დუმბაძის ამავე სახელწოდების ნაწარმოების მიხედვით შექმნილი სიკო და ქეთი დოლიძეების ფილმი ლევან უჩანეიშვილისთვის ტრამპლინი იმ პროფესიაში გახდა, რომლითაც დღეს ამაყობს. ყველაფერი დაიწყო ალბათ 20 წლებით. თეატრალურ უნივერსიტეტში მასტერკლასი სწორედ იმით დაიწყო, რომ საკუთარი პროფესიით ამაყობს და გული გვიგრძნობს, არც ქართულ მაყურებელს აქვს კუკარაჩათი ნაკლებისა ამაყო. მსახიობი მშობლიურ ქალაქს რამოდენიმე დღით სტუმრობს, თუმცა მისი ჩამოსვლის მიზეზზე აგერ უკვე მეორედ ხუმრობით პასუხს ვიღებთ. კონკრეტული მიზეზი გახლავთ აბასთუმანის ობსერვატორიასთან ახლომდებარე ლევანის ტბასთან სავარაუდოდ აღმოჩენილი კარიბჭე გალაქტიკებში და თუ ეს აღმოჩნდა, მაშინ მე ბუნებრივი მაგნიტური ძალების და ანტიგრავიტაციის საშუალებით მინდა ვიმოგზავნო დროში და სივრცეში. როგორც დავასკვენით, ობსერვატორიის და დროის პორტალების თემა მისი მომდევნო ნამუშევრის აქტიური პიარია. მსახიობი ახალ ფილმზე მუშაობს, რომლის პრემიერაც მომავალი წლის 21 დეკემბერს გაიმართება. ერთ-ერთი ფილმი, რომელზეც მუშაობ და ეხლა ჩამოვედის ხმელთაშუა მექსიკიდან, არის პირდაპირ კავშირში მაიას პირამიდებთან, მაიას prediction წინასწარმეტყველებასთან, რომ დამთავრდება ცხოვრება 21 დეკემბერს და თუ არ დამთავრდა, თქვენ ახავთ ჩემ ფილმში და ალბათ ნახავთ, რატო არ მოხდა ეს. სიყვარული ცხლში შედის, ალბათონო ნიკო. ალბათ. ჩვენთვის კუკარაჩაა ჰოლივუდში ხან რუსი ტერორისტი, ხანაც ვამპირი. ლევან უჩანეიშვილი პირველი ქართველი მსახიობია, რომელმაც საზღვრებს გარეთ საკუთარი პროფესიით გააღწია და დღემდე ჰოლივუდურ ნამუშევრებში გვევლინება. მისი ერთ-ერთი პირველი ამერიკული როლი ჰარისონ ფორდთან ერთად პრეზიდენტის თვითმფრინავის გადაცება გახლდათ. აქ ქართველი მსახიობი რუს ტერორისტს ასახიერებდა. There is another world beneath it. The real world. ამას ცნობილი ვამპირული ნამუშევარი ბლეიდი მოხვა. 2002 წელს მსახიობი ედვარდ ნორტონთან და ფილიპ სეიმურ ჰოფმანთან ერთად სპაიკ ლის კრიმინალურ დრამაში 25 საათში გადაიღეს. თუმცა ფილმებს შორის ლევანი მონაწილეობას სხვადასხვა სატელევიზიო შოუებში იღებს. ხოდა თეატრალური უნივერსიტეტის მმართველობამ ჰოლივუდში მოღვაწე პირველი ქართველი მსახიობის თბილისური ვიზიტი გამოიყენა და მასტერკლასი ამ უკანასკნელის მომავალ კოლეგებს მიუძღვნა. შეხვედრა მსახიობმა ოთარ მეღვინე თუხუცესის გარდაცვალებასთან დაკავშირებით წუთიერი დუმილით დაიწყო. გაგრძელებას კი ალბათ ერთი მსახიობის პერფორმანსით შეგვიძლია ვუწოდოთ. კუკარაჩადან ჰოლივუდამდე. ხედავდი ალბათ სეცილიერ ბატონ ეროსის